ხსნელ და მფარველ მეყავმე მათ მოვალება ჩემდა. ესე ღმერთი ჩემი და ვადიდო ესე უფალი მამისა ჩემისა და ავამაღლო რამე თუ დიდებულას შემწედა. ხსნელ და მფარველ მეყავემე მათ ხოვარება ჩემდა ესე ღმერთი ჩემი და ვადიდო ესე უფალი მამისა ჩემისა და ავამაღლო რამე თუ დიდებულას. ისაკრავო რომელმან აღავსენ ცოდვანი ყოველთანი აღიღიათ ჩემგან სასახივი ძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარემან მომადენ ცრემლი სინანულისანი. შეგივდები იესოს ცოდე შენ და მიმილხინე მე და აღიღეათ ჩემგანა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარემან მომადენ ცრემლი სინანულისანი. ნუ შეხვალ სასჯელსა ჩემთასა რომელსა მაქვს საქმენი ბოროტნი და ნუცა გამოძიებ სიტყვათა ჩემთა არამედ წარმართენ სვლანი ჩემნი სახიერებითა შენითა და შერაცხენ ბოროტნის საქმენი ჩემი და მაცხოვნე მე ყოვლად ძლიერო. სინანულისა ჟამსა შეგივდები შენ შემოქმედსა ჩემსა აღიღეაც ჩემგანცა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარემან მომადლენ ცრემლი სინანულისანი. სიმდიდრე ჩემი ქრისტე უძლებებასა შინა წარვაგე და ოხერ ვიქმენ კეთილთა ნაყოფთაგან და აც მომყმარი მამაო მოწყალებთაო ისწრაფე და მაცხოვრე. საფრთხო ისე ქრისტეს ჯულისა ვნებანი მოიზიდენ და ესწრეთ ხორციელი გემოვნებაი დაუტევენ და ყოველნი სათნოებანი კეთილთა საქმეთანი ვითარცა მხოლომან წარმართენ. ზესთა არსო სამებაო ერთ ღვთაებით თაყვანისცემულო აღიღეათ ჩემგანცა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარემან მომადლენ ცრემლი სინანულისანი. ტიშობელოსასო ყოველთა მგალობელთა შენთაო აღიღეათ ჩემგანცა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარემან მომადლენ ცრემლი სინანულისანი. იხილეთ რამე თუ მე ვარ მეუფე რომელმან მივეც მანანა და წყარონი ყდისაგან წყარო ოქმენ უდაბნოს ერისათვის ჩემისა მხოლოითა ძალითა და მარჯვენითა ჩემითა. იხილეთ რამე თუ მე ვარ მეუფე რომელმან მივეც მანანა და წყარონი ყდისანი წყარო უყვენ უდაბნოს ერისათვის ჩემისა მხოლოითა ძალითა და მარჯვენითა ჩემითა. კაცი მოკალ ჩემ და წყურლებად ხოლო ჭაბუკი საგვემელად ჩემ და ხმობდა გოდებით ბილწილამექ ხოლო შენ არას წისულო რომელმან ხორცნი გახსნენ და გონება მათ მეშედგრომინი შეგინებულყავ. ქალაქისა ხელყავ შენებად ოისულო ჩემო და აღმართებად გოდოლსა გულის თქმათა შენთასა არა თუმცა ღმერთსა შეეძინეს რახვანი და დაეკვეთნეს მიწად ბოროტნი ღონენი შენი. ოი ვითარ ვეფაძვე პირველ სალამექს მკვლელობითა მით რამე თუ სული ვითარცა კაცი და გონება ვითარცა ჭაბუკი ხოლო ვითარცა ძმაი ჩემისა ხორცნი მოკლენ ვითარცა კაენ მკვლელმან გემოთ მოყვარებითა და უკრძალველობითა. აწვიმსოდეს მე ღმერთმან უფლისა მიერ ცეცხლი და ფილწებათათვის რისქვით დასწვნა სოდომნი ხოლო შენ სულო ცეცხლი გეენისა აღაგზენ რომელსა შინა გეგულვების დაწვაი. წყულ ვარ და განგმერილ რამე თუ განეწონეს აც ისარნი ბოროტისანი სულსა და ხორცთა ჩემთა აჰა ნაგვემნი ბრძვილთა ჩემთანი რომელთათვის კი გაღადებ განკურნენ ნებსით ნივნებანი ჩემნი. განიფხრენ ხელნი შენი სახიერებისა მიმართ ღვთისა მარიამ რომელი განთქმულიყავ ბოროტსა მას უხსკულსა ღელვასა. და იტყოდი ვითარცა პეტრეს კაცთმოყვარე, ხელი ეგე შენი საფრთო მიფხარ, რათა ვიხსნე ყოველთა ვნებათაგან. და უსაფამო და აღუგებელო სამო და განუყოფელო ერთო, მონან უსა მომხედენ ცოდვილი მაცხონე რამე თუ შენი ვარ ქმნილი და ცეცხლისა ჩემისა დამსჯელისაგან მიხსენ. უხსნე რო ქალხლო ღვთისა დედაო სასოო შენ და მიმოლტოლვითაო და შემწეო ჩვენო, კაცთმოყვარე შემოქმედი და ძე შენი და ატყვე ჩემზე და მეოხებითა შენითა. და ამტკიცე უფალო კლდესა ზედა მცნებათა შენთა საშერყეული გონებაი ჩემი რამე თუ ღმერთი ხოლო ძლიერ მართალ და წმინდა ხარ და ამტკიცე უფალო კლდესა ზედა მცნებათა შენთა შერყეული გონებაი ჩემი რამე თუ ღმერთი მხოლოდ ძლიერ მართალ და წმინდა ხარ. ეგვიპტელსა მას აგარა ემსგავსე სულო დამონებითა ნებისათა და შევ ახალი ისმაილი რომელი არს თავხედობა მწარე. იაკობის კიბენი გასმინე სულო აღმართებული ქვეყანით ზეცსათა მიმართ რა და არ მიგაქვს შენსა კიბეც სათნო ცხოვრება. მეფესა მას და მღვდელსა ღვთისასა მარტოქმნილსა სახესა ქრისტესა დიდსა მელქისედეკს ემსგავსე სულიერად ცხოვრებითა ჰოისულო. მოიქეც და შეიკდიმე ჰოისულო უბადრუკო პირველ ვიდრე გეწიოს შენ აღსასრულისა ჟამი ცხოვრებისა და არა დაგეხშას კარი სასწროისა მის უფლისა. ნუ იქნები ძეგლმარილი სულო უკუნ ხედვითა მართ უკუნ ზარი განხადენ შენ სახემან სოდომელთა მან სიგორს შეესწარ დაქცევასა. ვედრებას ამის შენ და მიმგალობელთან ნუ გარე მიმაქცევ მეუფეო არამედ შეგვიწყალენ კაცთმოყვარე და მოგვეც თხოველთა ამათ სარწმუნოებით ცოდვათა მოტევებაი. სამებაო მარტივო დაუბადებელო ბუნებაო სამთა გვამთა შინაც ცნობილო გვაცხონენ ჩვენ მოსამი სიმტკიცისა შენისანი. მამისაგან უშამოძე ჟამიერ შევღვთისმშობელო ჩვენი ერთესცა ეჰა უცხო საკვირველი ქალწულად კიე მაწონებელი ესმა წინასწარ მეტყველსა სმენაი მოსვლისა შენისა და შეეშინა ვითარმეტ შობად ხარ ქალწულისაგან და სახილველ კაცთა მიერ დახმოვდა უფალო მესმა სმენაი შენი და შემეშინა დიდება ძალსა შენსა ესმა წინასწარ მეტყველსა სმენაი მოსვლისა შენისა და შეეშინა ვითარმეტ შობად ხარ ქალწულისაგან და სახილველ კაცთა მიერ დახმოვდა უფალო მესმა სმენაი შენი და შემეშინა დიდება ძალსა შენსა. მცირე არს ჟამი ჩემისა ცხოვრებისა და აყავსე ახსავსე სიბოროტით არამედ სინანულად შემიწყნარე და მეცნიერად აღმომიწოდე ნუცა ვიქმნები საცხოვარ შესაჭმელ მხეცისა მოსავი შენი მაცხოვარ. მეფობისა პატივითა და გვირგვინითა და პორფირითა შემკულნი პონიერი და მართალი კაცი სამწყსო მრავალი და გამდიდრებული სიმდიდრისა დიდებისა და მეფობისაგან გლახაკ და უღონო იქნა. უბრალო თუ იყო იგი და მართალ უფროს ყოველთა და ვერ განერა მასტურისა საფრთხეთა და ღონეთა შენ ცოდვის მოყარეო უბადრუკო სულო და ო მოულოდებელი და თუ რამე განსაცდელი შეგამთხვიოს. თავხედვარ უგუნურებით და ამაო და ცუდად მზვაობარ გულითა არამედ ნუ ფარისევლებ დამში უფროს ღამეზველისა მის სიმდავლე მომეც მოწყალეო და მართსაჯულე უფალო და მასთანა შემრაცხე. უცხი მოწყალე რამე თუ სცოდე და შევაგინე კაცის ჭური ხორცს და. არამედ სინანულად შემიწყნარე და მეცნიერად აღმომიწოდე, ნუცა ვიქნები საცხოვარ შესაჭმელ მხეცისა მოსავი შენი მაცხოვა. სულსა ჩემისა შორის კევნი, ბნებათანი აღმართენ და მე უბადრუკმან, არამედ სინანულად შემიწყნარე და მეცნიერებად აღმომიწოდე, ნუცა ვიქნები საცხოვარ შესაჭმელ მხეცისა მოსავი შენი მაცხოვა. არავის მინეწერილთა ურჩვექმენ ხმასა შენ ჯულის მდებელისა, არამედ სინანულად შემიწყნარე და მეცნიერებად აღმომიწოდე, ნუცა ვიქნები საცხოვარ შესაჭმელ მხეცისა მოსავი ჩემი მაცხოვა. თვითთა და გამოუქმენთა ღერვათა შინა შეპყრობილიყავ, არამედ შენ ესე ყოველივე განაგდე შენგან, რამე თუ განზრახვითა მით კეთილითა, აღიწიე უმჯობესისა მიმართ და ღვაწლი კეთილი მოიგე და იდიდე ანგელოსთაგან ღირსო დედაო მარიამ. განუყოფელად არსებისა შეურევნელად შენ პირებითა ღვთისმეტყველე სამხატევან საერთსაფთაებასა თანამოსაყდრესა და ერთ პატივსა და დიდ საქებასა გიგალო სამწმინდაობით ქებულსა მაღალთა შინა. შობდა ქალწულებ უხსნელო და გიე ორ კერძოვე ბუნებით ქალწულად შობილი განაახლებს ბუნებისა სულთა, ხოლო საშოშობს განკურნებად რამე თუ წესთა ბუნებისათა, ძლევს ღმერთი და ყოფს მათ რა იცა ენებოს. ამითგან ვიმსდობ შენ და კაცთმოყვარე განმანათლე მოქენე და მიძღოდე მეტკბილო ცნებათა შინა შენთა და მასავე სახე ერქმნა ინებისა შენისა. ამითგან ვიმსდობ შენ და კაცთმოყვარე განმანათლე მოქენე და მიძღოდე მეტკბილო ცნებათა შინა შენთა და მასავე სახე ერქმნანებისა შენისა. მოვედე შეუდი შენ მაცხოვრისა ღერთ და სულოვით არცა დაღონებული იგი, რათა კვალად ამართოს და ხვიდოდე კეთილად ალაგთა უფლოსათა. უხსნული ხარ უსაზღვრო წყალობისა, ამასთვის გევედრებია მორწმუნე შენთა უხსნელთა წყაროთა განუფალო, რათა სამარიტებლებსვა, რათა არ ამწყუროდეს. სილუამ მექმენინ მე ნაკადულნი წრემთანი ღმერთო, რაითა დავიბანე გულითა თვალნი და გიხილო შენ საცნაური ნათელი წინა საუკუნეთა. უაღრესისა სურვილითა ყოვლად უმდითა რო სუროდა თაყვანისცემად ძალისა ცხოვრებისა და მიემთხვიე სურვილსა შენსა, ვინა ღირს მყავ მეცა მიმთხვევად მაღლისა მის დიდებისა ღირსო დედაო. შენ სამებასა ერთსა რომელსა გააკებ სამწმინდითა ქებითა მამასა მშობელსა ძესა შობილსა მისგან და სულსა გამოსრულსა მარტივსა არსებითა. შენგან მიიღო ჩემი შემოქმედმან თბე უხსნელო ქალწულო და დედაო, რომელმან შექმნა საუკუნენი და შეაყო ღვთაება ბუნებასა კაცთასა. აღატყავ მე სიღრმით გულისაით მოწყალისა მიმართ ღვთისა და ისმინა ჩემი ჯოჯოხეთით ქვესკნელით და განწმისაგან იქსნა ცხოვრებაი ჩემი. აღატყავ მე სიღრმით გულისაით მოწყალისა მიმართ ღვთისა და ისმინა ჩემი ჯოჯოხეთით ქვესკნელით და განხსნისაგან იქსნა ცხოვრებაი ჩემი. მე ვარ მაცხოვარ, რომელმანცა წარსმიდე ძველად სამეუფოი, იგი დრაქმაი, არამედ რომელმან აღვინდე ნათობი ნათლისა, წინამორბედი შენი სიტყვაი მომიძიე და მპოვე შენი პატი. განეზღვე შენ და დააკვეთენ სიღრმით ხორცთავლებანი ვითარცა ისუ ამალეკი და გაბაონელთა მათ საცდურიანთა გულის სიტყვათა სლებდი. რაშლიტე ალევნებათანი წყაროთა ცხვართა წრემთათა მარადის მარიამ აღტკინებულმა სულითა იგივე მადლი მომეც მონასა შენსა. უნებლობას ზეცათა მოიგე ქვეყანასაზე და უმწვერვალესი საცხოვრებითა დედაო, რომლით ამ გალობელთა შენთა ნებათა გამხსნადი ვედრე, ევედრე მეოხებითა შენითა. სამება ხარ სულიგან ყოფენ, გაყოფილი პირობითა და ერთობითა, ვარმე ბუნებით შეყოფილი, ხმობს მამა და ძე და სული ღმერთმთავარი. ღმერთი გვიშვა საშემან შენვან, ზალო ხატითა, კაცობრივითა, რომელსა ვითარცა მიზესა ყოველთასა ცხოვრებად ჩვენ და ევედრე ღვთისმშობელო. სულო ჩემო, ახსნე, რას აგძინავს აღსასრული მოახლოებულ არსთან, გეგულების აღშფოთება განიღვიძე, რაითა შეგიწყალო შენ ქრისტე მან ღმერთმან, რომელი ყოველგან არს და ყოველსავე აღავსებს, წოდეთ და უშულო ვიქმნენით და სიცრუე ვყავთ წინაშე შენსა და არა დავიმართხე და არც ავყვავთ, მეუფეო ვითარიგი შენი მამცენ ჩვენ, გარნანუ მიმცემ ჩვენ სრულიად, მაღალო მამათა ჩვენთა ღმერთო. წოდეთ და უშულო ვიქმნენი და სიცრუე ვყავთ წინაშე შენსა და არა დავიმარხეთ და არც ავყავთ მეუფეო, ვითარიგი შენ მამცენ ჩვენ, გარნანუ მიმცემ ჩვენ სრულიად, მაღალთა მამათა ჩვენთა ღმერთო. მიყალე მე ღმერთო. განილინეს მენი ესე ჩემი ვითარცა სიზმარი, ამისთვის ახსნე შენ ღოისულო ჩემო და ცრემლოი და ვითარცა ეზეკია სარეცელთა თვისთა ზედა, რათა მოგენიჭნეს ჟამი ცხოვრებისანი, რამე თუ არა თუ ისაია წარმოგიდგეს შენ სულო, არამედ ღმერთი ყოველთა. მიყალე მე ღმერთო, მიყალე. შეგივდები და დაგასხამ შენ ვითარცა ცრემლთა სულთმათა ჩემთა, სწოდე უფრო ისენ შეძვით მეძვისა მის და უშვილოდ გამხსნდი, ვითარ არავინ სხვაა კაცი, არამედ მოწყალე მექმენ მეუფეო, დაბადებულსა შენსა. მიყალე მე ღმერთო, მიყალე. ხატი შენი დავეთქევნებათა შინა და სიკეთე მსგავსებისა შენისა უშვერ და უხმარ ყავდა დაშტრა ცნელო შენი ლამპარი მადლით, არამედ სიტყვებით კვლად მაგეს სიხარული ვითარცა გალოცდავით. მიყალე მე მოიქეც და შეინანეაც და განაცხადე დაფარული შენი, არ უყოლისა მეცნიერსა შენინვენ, ო იმას ხო არ უცნაურნი ჩემნი, არამედ შენ შემიწყალე წყალობითა შენითა ვითარცა გალობს დავით. მერსო დედაო მარიამ, მევედრე ღმერთსა. ღაღატყავრა ყოლად პატიოსნისა, მიმართ დედისა ღვთისა, რომელსა პირველად უკუნ გაქცევდა ცოდვათ ამან შესვლად და მხურვალედ შეურბი ხატსა მისა, რათა მოწყალე გვექმნეს მაშინ არც ვინე მტერი იგი ბოროტი აწმეცა მიხსენ ჭირთაგან მონაი ესე შენი. მერსო დედაო მარიამ. შეიყვარე რომელისა მსხუროდა და რომლისათვის ხორცთა განიგრძე ღირსო აცა ევედრე ქრისტესა ჩვენ მონათათვის მისთა, რათა მოწყალე გვექმნეს ყოველთა და მშვიდობა მოგვანიჭოს პატივსცემულთა მისთა. მარტივი და განუყოფელი თანაარსად თაყვანისცემული ქებული წმინდათა მიერ ნათელი და ნათელი სამწმინდა სამება აღომ ერთი ცხოველი და ცხოველი ადიდენ სულნო და ერთთაებად მონე. იგალობ შენ თაყვანისცემ შენ და გაკუთრებ შენ ღვთისა დედაო, რამე თუ ერთი წმინდისა სამებისა შევქრისტე ღმერთი სრული ჭეშმარიტი და შენ განმიყვენ ჩვენ ქრისტიანეთა შესავალი ცათანი, რომლისა ძალნი ცათანი აქებენ და სწიან მისგან ქერუბიმ სერაფიმნი, ყოველნი აღგებული ყოვლით სულით უცნობდით და უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე, რომლისა ძალნი ცათანი აქებენ და სწიან მასგან ქერუბიმ სერაფიმნი, ყოველნი აღგებული ყოვლით სულით უცნობდით და უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე. ალაბას საცრემთასა ვითარცა რა მირონისასა წარმოსვლი თავსაზე და ხმობ ვითარცა მეძავი ვეძიებ რქინებასა და ლოცვასა შევწირავ შესაძობელად ბრალთა ჩემთა. აღა თუ არავინ უცოდავს ჩემება, არამედ ჩემი წყალე ტკბილო მას ხო არ შიშით მონანული და რწოლით მღაღადებელი, შეგცოდე შენ წყალობა იყავო იმ მრავალ მოწყალეო. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე. მოწყალე მექმენ მას ხო არ ქმნისა შენსა და ვითარცა მწყემს მან ყოველ შენ წარწმედული მეწიე შეცდომილსა, გამომიხსენ ხეცთაგან და შემრაცხე ზვართა თანა სამწყსოისა შენისათა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე. რაჟამთა შეშჩად ვითარცა მოწყალეთა გამოშდეს მაღალი დიდებაი შენი ვითარ შიში იყოს სახმილი რა ოხრიდეს და ყოველნი წოდეს ზარისგან საფრისა შენისა. ღმერთო დედაო მარია, მე რათელმა ჩვენ. დაუვალმა გაგვანაცლა ჩვენ შენ დედაო და ვნებათა ვნელისაგან გიგზნა, რომლისა ახრედ მადლისა სულიერისა მიმღებელი ზეცა და ჩვენცა გაგვანათლე მარიამ მართებელნი ესე შენი. ღმერთო დედაო მარია, მე ვედრე ღმერთსა. საკვირველი ახალი იხილა რა იესოსი მე დედაო, განხვირდა მე თუ მადლის საფრთხე შენ და ჭეშმარიტად სრულყო და ორციელად ანგელოზად ხედვიდა შენ და შეშინებულ იქნა და უგალოვდა ქრისტესა უკუნისამდე. დება მამასა და ძესა და წმინდა ღმერთო მამაო და თანაგომებრძეო და გოგეშინდის მცემელო სულო წფელო, მშობელო მამაო და შობილო სიტყვაო, ხოლო სულო გამოსრულო, სამობით ერთო მაცხოვე. და მარადის და სისხლთაგან შედაგებული ორფირი ღვთივგანოეთა ხორცს და მეუფისათა მოიქსოვა უგრძნელოს, საშოსაშინა შენსა მისთვისაც საკუთრად ღვთისმშობლად გადაგერჩენ. უთესლოდ მიდგომილი შობს და თარგმანებისა უმამოდ დედა მუსლად იღებს უგრძნელად, რამე თუ ღვთისა შობაი ძვალებს ბუნებისა შენს და წესთა ამისთვის შენ ყოველი ტომნი ღვთისა სწალო და დედაო დაუდუმებლად გადიდებ. უთესლოდ მიდგომილი შობს და თარგმანებისა უმამოდ დედა მუსლად იღებს უგრძნელად, რამე თუ ღვთისა შობაი ზვალებს ბუნებისა წესს და ამისთვის შენ ყოველნი ტომნი ღვთისა სწალო და დედაო დაუდუმებელად გადიდებ. მიწყალე მე მოწყალებით მომხედენ ძეო ღვთისაო და მიხსენ რომელი ეგ სიტყვით განხდით ეშმაკთა და სიტყვა ის საწადელი მართუ ვითარცა ავაზაკსა. ამინ გეტყვი ჩემთანა იყო სამოთხესა შინა ჩემსა ყველად და რა მოვიდე დიდებით. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. ავაზაკი მოგდა და ავაზაკი ღვთად გხადოდა, ხოლო ორნივე შენთანა ჯვარცმული იყვნენ. არამედ მსნელო ჩემო მეცა, მსგავსად მორწმუნისა მის, რომელმან იგი ღვთად გიცნა. განმიყვენ კარნი შენისა სასუფევლისანი ტკბილო. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე. დაბადებულნი განთქეს ჯვარცმულსა და ხედვიდე შენ თანი და კლდენი შენისაგან განიბნეს, ქვეყანა შეიძრა ჯერ ჯოჯოხეთი ოხერ იქნა და დაბნელდა ნათელი მზისან რაჟამს ჯვრითა ნებულად გიხილეს შემოქმედი თვისი. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. სინანულისა ქრისტთან ნაყოფთან ნუ მიმხვდი ხსნელო, რამე თუ ძალის ჩემი მოაყდა შენგან, არამედ მომეც გული შემოსრული და მარადის სიგლახაკე სულთა, რათა ესენი შევსწირნე ვითარცა სათნო და მithვალული მსხვერპლი. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. საჯულო ჩემო საჯულო, რომელი კვალად მოსვლად ხარ გარშეთ სოფლისა, მოწყალითა თვალითა მომხედენ ხსნელო, უფროს ყოვლისა ბუნებითა კაცთასა უგუნურებით შეწოდებულსა შენს წინაშე. ღმერთსა დედაო მარია, მე ვედრე ღმერთსა ჩვენთვის. ყოველივე განკვირნენ უცხოითა ცხოვრებითა შენითა. ანგელოზთა წესნი და კაცდაკრებულნი, რამე თუ უნითოთა ცხოვრებითა უნებათა წარხვეთ, რომლითა ვითარცა რაი უნითოთა ფერხითა გამნე მარიამ მდინარეცა იგი იორდანისა. დედაო მარია, მე ვედრე ღმერთსა ჩვენსი. მოწყალე ყავშემოქმედი მაქებელთა შენთათვის ღირსო დედაო, ხსნა ჩვენ და ბოროტისგან ჭირთა და ვნებათა ზედა დასხმულთა და განსაცდელთა გარე მიდგომილთა, რათა დაუწყდომელად გადიდებდე ჩვენ მადიდებელსა უფლისასა. ღირსო მამაო ანდრია, ევედრე ღმერთსა ჩვენთვის. ანდრია სამოსის სანაპირო მამაო წყებსოფლისა. ჩვენთვის ევედრე რომელნი მყურვალედ გიგალობ ჩვენ, რათა ავიხსნე ჩვენ რისხვისა, იწვევისა და ურაცხელთაგან ცოდვათა, რომელნი სარწმუნოებით ხადით ჩვენ. იდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მამასა თაყვანის ვცემთ, ძესა უფროს აღვამაღლებთ და სულსა წვრთელსა სარწმუნოებით ვაკებთ სამობასა, პირებით და ერთობასა არსებით, ვითარცა ნათელსა და ნათელთა და ცხოველსა და ცხოველთა, ცხოველს ყოფილსა ყოველთასა. აზდამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უხსნელო ღვთისმშობელო და ეცევ ქალაქი შენი, რომელი ესე შენ მიერ მეფობს საფრთხო, შენ მიერ მოაქვს ძალი და შენ მიერვე ძლევს მტერთა, ზესთა ექმნების განსაცდელთა, ბრძოლთა გარე მიაქცევს და მართებს განსაგებელთა თვისა.